ხელისუფლება მზად არის მასთ, ქერის პრინციპთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებში თითქმის ყველა შენიშვნა გაითვალისწინოს გარდა სავალდებულო ტრანზიტის მოქმედების ვადისა. ცვლილებების ჯერ კიდევ სამუშაო ვარიანტში არ არის განსაზღვრული, თუ რა სახის სანქცია დაეკისრება საკაბელო კომპანიებს, რომლებიც უარს იწვიან საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელევიზიების პაკეტში ჩასმაზე. ასევე გაურკვეველია რა ბედიელის ტელეკომპანია კავკასიას, რომლის მაუწყებლის არეალი მხოლოდ თბილისზე ვრცელდება. არის საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება პოზიციების შეჯერება და ფორმულირების დაახლოება. რაც შეეხება ვადის საკითხს, მე არ ვფიქრობ, რომ ხანგრძლივობა ამ პრინციპის მოქმედების, მასკერის პრინციპის მოქმედების უნდა გაიზარდოს. საკანონმდებლო ცვლილებებით გათვალისწინებული პერიოდის საკითხი არასამთავრობო ორგანიზაციებთან ხელისუფლების შეუთანხმებლობის თავარ მიზეზად იქცა. ეს შეგეხებას მონაწილეებს საკაბელო კომპანიების დავალდებულების საკითხის სხვაგვარა წარმოედგინათ. ჩვენ საერთოდ ზოგადად ვითხოვდით იმას, რომ მაუწყებლის შესახებ კანონში შესულიყო ცვლილება და მას ქერი ვალდებულება ყოფილიყო არაური თვის განმავლობაში, არამედ ზოგადი ვალდებულება ყოფილიყო ტელევიზიების, საკაბელო ქსელებისა. ეს შეგეხებას წინადადებით ის საკაბელო კომპანიები, რომლებიც ტელევიზიებს პაკეტში არ ჩართავენ, პირველ ჯერზე 25000-ით, მეორედ კი 75000 ლარით უნდა დაეჯარიმებინათ. მართლა გუნჩი ფიქრობენ, რომ ამ შემთხვევაში სანქციის უმაღლეს ზომად შესაძლოა ავტორიზაციის გაუქმებაც კი იქნას გამოყენებული. სანქციების გაწერაზე და ასევე პროცედურების გაწერაზე ზუსტად არ ვიცით რაზე შევთანხმდებით, თუმცა კარგია, რომ ამ მიმართულებით ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ. დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე დაისვა ტელეკომპანია კავკასიის საკითხიც. არსებული ფორმულირებით მას ქერის პრინციპი მას არ შეეხება, რადგან მხოლოდ თბილისზე მაუწყებლობს. მესამე სექტორმა გამოსავალი ამ შემთხვევაშიც იპოვა. ისინი თავაზობენ, რომ გარდა სატელიტური მაუწყებლისა, ესეთი ფორმულირება იყოს, რომ იმ მაუწყებლებს, იმ საერთო მაუწყებლებს, რომლებსაც აქვთ საქართველოს მოსახლეობის რაღაცა პროცენტზე მეტი დაფარვა, მიეცეთ ასევე მასთერში მონაწილეობის საშუალება და აი ამ პროცენტულობაში კავკასია ხვდება. ანუ ჩვენ გვაქვს ცოტა განსხვავებული სტატუსი, ჩვენ არ ვართ არც ნაციონალური მაუწყებელი, მაგრამ არ ვართ არც რეგიონული მაუწყებელი. პარლამენტი მასკერის პრინციპთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებს მომოაკვირას და ამტკიცებს.